კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას დღის თემა, მე ვარ მისი წამყვანი თამთა სანიკიძე. მოსამართლეთა კონფერენციის სადავო არჩევანი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ლევან მურუსიძისა და დიმიტრი გრიტიშვილის დაბრუნება მესამე სექტორში და პოლიტიკურ სპექტრში ისევ ნებათა ღელვის და პროტესტის მიზეზი გახდა. საბჭოს მოსამართლე წევრებად მათი მეორედ არჩევა ოპოზიციისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან სასამართლოში, ეგრეთ წოდებული კლანური მმართველობის გამყარებად ფასდება. ხელისუფლება კი ოპონენტებს სასამართლოზე შეტევაში სდებს ბრალს. დღეს გავარკვევთ, მოახდენს თუ არა ეს გადაწყვეტილება რაიმე გავლენას ქვეყნის ევროპულ პერსპექტივაზე იმ ფონზე, როცა საქართველო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს ელოდება. მის მოსაპოვებლად ევროკომისიის მიერ გაწერილი 12 რეკომენდაციიდან ერთი პუნქტი კი სწორედ სასამართლოს ეხება. ასევე გავიგებთ, რატომ გადაწყვიტა იუსტიციის საბჭოში დაბრუნება წინა ხელისუფლების დროს, რამდენიმე გახმაურებული გადაწყვეტილები ცნობილმა მოსამართლემ, რომელიც უკვე წლებია როგორც წინა ასევე მოქმედი ხელისუფლების დროს უფლებადამცველთა და პოლიტიკოსთა კრიტიკის ერთ-ერთ მთავარ სამიზნედ რჩება. ლევან მურუსიძე სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე, იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი, მანამდე კი ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებს კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის თავმჯდომარე გურამ ბენიძე. ბატონო გურამ, საღამომშვიდობის, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. გამარჯობა, მადლობა თემი დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. მოკლედ, ბოლო უკვე რამდენიმე დღეა ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა გულისხმობ მოსამართლეთა კონფერენციის ბოლო არჩევანს და გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლე წევრებად დაბრუნდნენ ლევან მურუსიძე და დიმიტრი გრიტიშვილი. ჩვენ ნახეთ თქვენი კოალიციის მიერ გავრცელებული საკმაოდ მწვავე და კრიტიკული შინაარსის განცხადება, სადაც გმობთ ამ არჩევანს. რა აჩვენა თქვენი აზრით მოსამართლეთა კონფერენციის ბოლო გადაწყვეტილება? საღამომშვიდობის კიდევ ერთხელ. მოსამართლე კონფერენციას ჩვენ კოალიცია საკმაოდ კრიტიკულად გამოეხმაურეთ და ამას ჰქონდა რამდენიმე მიზეზი. პირველ რიგში პრობლემური იყო კონფერენციის იმ წესების და იმ პროცედურების წარმართვა, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ყველამ, და პრინციპში ეს კონფერენცია არის კაფიო მაგალითი იმისა, თუ როგორ არ უნდა იმართებოდეს მართლმსაჯულების სისტემა, როგორ არ უნდა ირჩეოდნენ სასამართლოში მნიშვნელოვან პოსტებზე ადამიანები. კონფერენციის დღემდე უცნობი იყო მაგალითად ვინ იქნებოდნენ ნომინანტები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრობაზე. არათუ საზოგადოება დიდი ალბათობით, ნუ ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად მოსამართლეებისთვის კი არ ყოფილა ცნობილი კანდიდატების თაობაზე. უშუალოდ კონფერენციის დღეს კი არავითარი დისკუსია, არავითარი კითხვები კანდიდატების ხედვებთან დაკავშირებით, თავად კანდიდატებსაც, ანუ ბატონ მურუსიძეს და გრიტიშვილს არ უცდიათ, რომ წარმოედგინათ საზოგადოებისთვის თავისი ხედვა, გეგმები, როგორ აპირებენ მართლმსაჯულების სისტემის გაჯანსაღებას, გაძლიერებას, ინდივიდუალურ მოსამართლეების დაცვას. არავითარი მსგავს დისკუსია არ ყოფილა და უბრალოდ მექანიკურად მოხდა ამ კანდიდატების მხარდაჭერა. პრობლემა არის ისიც, რომ დღემდე საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი, არ ვიცით ჩვენ, ყოველ შემთხვევაში არ მოგვისმენია განმარტებები ყოფილმა წევრებმა, ბატონმა აბუსერიძემ და გოგინაშვილმა, რატომ გადაწყვიტეს, რომ სხვა თანამდებობები დაეკავებინათ და დაეტოვებინათ იუსტიციის უმაღლეს საბჭო, რომელიც არის პრინციპში მართლმსაჯულების სისტემის უმნიშვნელოვანესი ადმინისტრაციული. სანამ აბუსერიძისა და გოგინაშვილის გადაწყვეტილებებზე გადავალთ, მე მინდა წინა თემა რომ ამოვწროთ. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, მაშინ როდესაც მხოლოდ ორი კანდიდატი იყო წარდგენილი, ლევან მურუსიძემ თავად წარადგინა საკუთარი კანდიდატურა, დიმიტრი გრიტიშვილი რამდენიმე მოსამართლე, მაშინ როგორ უნდა მოქცეულიყო მოსამართლეთა კონფერენცია? ანუ უნდა ჩაეშალა არჩევნები, გადაედო, თუ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღო ასეთ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ჯანსაღ სიტუაციაში ზოგადად არ არის ჯანსაღი, როდესაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ზუსტად იმდენი კანდიდატი არის ხოლმე ნომინირებული, რამდენი ვაკანტური პოზიციაც არის. ეს ერთი. მეორე, როგორ ჩნდება ვაკანტური პოზიციები? ხო, რატომ იღებენ გადაწყვეტილებას საბჭოს წევრები, რომ ვადაზე ადრე დატოვონ თანამდებობები? ამაზეც ესეც კითხვის ნიშნებს აჩენს. ეს უკვე ორი წინაპირობა არის კითხვების დასმისთვის, ხომ? ამაზე არავითარი კითხვა არ დასმულა და როცა 200 დაახლოებით 250 მოსამართლე ესწრება კონფერენციას და ერთ მათგანსაც კი არ უშდება ამაზე კითხვები, ეს უკვე მიუთითებს სისტემაში არაჯანსაღ ყვითარებაზე. რაც შეეხება საბოლოო ჯამში რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ მათ, თუკი კანდიდატებმა არიციან, თუკი მოსამართლებმა არიციან კანდიდატების ხედვების თაობაზე, მათ გეგმებზე, ბუნებრივია მინიმუმ კითხვები მაინც უნდა დასვან მათ, ხო? და თუკი ეს არ ხდება, ან კითხვის დასმის საშუალება არ აქვთ, ფორმალურად ცხადია მათ შეუძლიათ, რომ არ დაუჭირონ მხარი არცერთ კანდიდატს, მაგრამ ეს არ მომხდარა, რაც კიდევ ერთხელ აძლიერებს ეჭვებს, რომ რეალურად
რეალურად გადაწყვეტილებებით წინასწარ იყო მიღებული, წინასწარ იყო შეთანხმებული, რომ ეს ადამიანები გახდებოდნენ საბჭოს წევრები და ამიტომაც უბრალოდ ფორმალურად გაფორმდა კონფერენციაზე მათი არჩევის საკითხი. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ორი ადგილი ვაკანტური მას შემდეგ გახდა მოსამართლე წევრების, რაც გოჩა აბუსერიძემ და გიორგი გოგინაშვილმა დატოვეს საკუთარი განცხადების საფუძველზე პოზიციები. აბუსერიძის შემთხვევაში გარკვეულწილად არგუმენტი გასაგები და მისაღები არის, ანუ მან თან დაიკავა ადმინისტრაციული თანამდებობა, რაც უკვე აჩენდა ინტერესთა კონფლიქტს და მას აღარ აძლევდა უფლებას, რომ პარალელურად ყოფილიყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. გოგინაშვილის შემთხვევაში თქვენ ფიქრობთ, რომ ხელოვნურად მოხდა ერთი წლის თავზე მისი უფლებამოსილების თქვათ საკუთარი სურვილის შეჩერება? დიახ, ორივე შემთხვევა არის ჩემი აზრით ბუნდოვანი და საეჭვო. მიხედავთ იმისა, რომ ფორმალურად ბატონი აბუსერიძე უკვე სხვა თანამდებობას იკავებდა, კითხვა უნდა სმულიყო მაშინ წინარე ეტაპზე რამდენიმე დღით ადრე, რატომ მიიღო გადაწყვეტილება ბატონმა აბუსერიძემ, რომ დაეტოვებინა იუსტიციის უმაღლესი საბჭო და დაეკავებინა სხვა თანამდებობა, ანუ სადისციპლინო კოლეგიაში წევრობა, ხო? ეს კითხვები არ დასმულა. საბჭოში, მოსამართლეში, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეების არჩევა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ბერკეტი მოსამართლისთვის, რომ განახორციელოს სამოსამართლო თვითმმართველობა, რომ გააჟღეროს მოსამართლეების ხმები, რომ დაიცვას როგორც ინდივიდუალური მოსამართლეების, ისე მთლიანად ინსტიტუციის, ვთქვათ, პრესტიჟი, სახელი, ინტერესები. და როცა ამაზე შეგნებულად ადამიანი ამბობს უარს, მაშინ როდესაც ის მანამდე თუნდაც ერთი წლით ადრე იყო თანაც სულაც, მეტით კი არა, ხო? როცა ამაზე ამხელა ლეგიტიმაციაზე ადამიანი უარს ამბობს, საზოგადოებამ უნდა იცოდეს რა ხდება. სხვა შემთხვევაში რეალურად მე გეტყვით, რა განცდა რჩება საზოგადოებაში ამ პროცესებზე. რეალურად განცდა რჩება, რომ ეს ადამიანები დროებით ჩაენაცვლნენ საბჭოს ახლადანიშნულ წევრებს და უკვე მაშინ, როცა ფორმალური შეზღუდვები აღარ არსებობდა, ისინი კვლავაც გაითხოვეს საბჭოდან და ამ ადამიანებმა კიდევ ერთხელ გაინახდეს საბჭოს წევრობა. აი, დიმიტრი გრუტიშვილის მაგალითი ამისი მყაფიო ილუსტრაცია არის. დიმიტრი გრუტიშვილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მანამდეც იკავებდა, მანამდეც იყო წევრი 2017-21 წლებში. ეს ადამიანი ჩვეულებრივად 4 წლის ვადით იყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არჩეული. მანამდე ჩვენს კანონმდებლობაში არსებობდა აკრძალვა, შეზღუდვა, რომ არ შეიძლება ერთი მოსამართლე ზედიზედ ორჯერ არჩეულიყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლე წევრად. ამიტომაც იძულებული იყო, რომ დაეთმო ეს პოსტი. შემდეგ ის ჩაანაცვლა ერთმა მოსამართლემ, ერთი წელიწადი ბატონი გურტიშვილი იკავებდა სხვა მაღალ ადმინისტრაციულ თანამდებობას და შემდეგ ისევ დაბრუნდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ეს ერთგვარი კარუსელი არის, რომელიც საბოლოო ჯამში არქმნის საფუძველს, არქმნის სათანადო გარემოებებს იმისთვის, რომ სასამართლოს მართვის პროცესში მოსამართლეების ფართო წრე ჩაერთონ და რეალურად ეს ძალაუფლება არის ზუსტად იმ ვიწრო ჯგუფის ხელში კონცენტრირებული, რომლებზეც უკვე დიდი ხანია ჩვენ საუბრობთ. რატომ ფიქრობთ, რომ როგორც თქვენივე სიტყვებით რომ ვთქვათ, რაც ბოლო დღეებში ხშირად მოისმენთ, ეგრეთ წოდებული კლანური მართლობა მყარდება და არაფორმალური გავლენები ბურუსიძე გრიტიშვილის დაბრუნებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში? მათ სხვა ახსნა აქვთ, მათ პირდაპირ თქვენს მაგალითად ლევან მურუსიძემ, რომ თუ მას მანამდე პოლიტიკურ ბრალდებებზე პასუხის გაცემის უფლება არ ჰქონდა თავისი სამოსამართლეო საქმიანობიდან გამომდინარე, ახლა იგი უკვე სწორედ ახალი სტატუსით ეცდება, რომ ყველა ბრალდებას გასცეს პასუხი. ხო, მათ სიამბლეში რაღაც გაგებით პირიქით კარგიც არის, რომ ამ ადამიანებს მოუწევთ უფრო მეტად წინ წამოწევა, იმიტომ რომ სწორედ მათ სახელებს უკავშირდება ხოლმე არაფორმალური გავლენების, კლანურობის პრობლემა სისტემაში. მაგალითად, ის ფაქტი, რომ ისინი თვითონვე ამბობენ, რომ ეს მათი გადაწყვეტილება იყო და მათ გადაწყვიტეს, რომ დაბრუნებულიყვნენ ისევ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წინა პლანზე, ეს რეალურად მიუთითებს იმაზე, რომ მანამდე ყოფილი წევრები სინამდვილეში ზუსტად დამოუკიდებლად კი არ იღებდნენ გადაწყვეტილებებს და დამოუკიდებლად კი არ ახორციელებდნენ საბჭოს წევრობის უფლებამოსილებას, არამედ იყვნენ დაკვეთის შემსრულებლები და როცა კი გადაწყვიტა მანამდეც ვრცელდებოდა მათი არაფორმალური გავლენები იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე. რა თქმა უნდა, გაქვთ აი კონკრეტული ფაქტები? იცით რა, ხშირად საუბრობს ხელისუფლება და არა მხოლოდ ხელისუფლება, არამედ თავად მოსამართლეთა კორპუსის წარმომადგენლებიც აღქმებზე, რომელიც არ არის გამყარებული ფაქტებით და მტკიცებულებებით. და ეს პრეტენზია აქვს თქვენი მისამართით მუდამ. ხო, რა თქმა უნდა, მესმის, რომ მაგრამ ფაქტებს ჩვენ გვაქვს არაერთი ფაქტი, არაერთი კონკრეტული მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს არაფორმალურ გავლენებს. ჩვენი შეფასებით
გასულ კვირაში ჩატარებული მოსამართლე კონფერენცია სწორედ არაფორმალური გავლენების კიდევ ერთი მკაფიო დადასტურება არის. და წინა კონფერენციების, როდესაც მოსამართლეებს კონფერენცია ირჩევს საბჭოში ისე, რომ საერთოდ კითხვა არ ისმება. საერთოდ არავითარი დისკუსია არ ხდება, არავითარი განსხვავებული აზრი ან კრიტიკა არ ჟღერდება მოსამართლეების მხრიდან. ეს უკვე არის პირდაპირ დადასტურება იმისა, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს ძალიან მკაფიო გავლენების პრობლემა და არ არსებობს გარემო, რომ მოსამართლეებმა ისაუბრონ თამამად კრიტიკულად პოზიციებზე. ამას ადასტურებს მათ შორის ბატონი გვერდიშვილის ბოლო დღეებში განცხადებები, რომ თითქოს ის პრობლემას ხედავს იმაში, რომ რომელიღაც მოსამართლეებთან სამოქალაქო ორგანიზაციებს დამოუკიდებლად აქვთ კომუნიკაცია. არც ბატონი გვერდიშვილის და არც საბჭოს რომელიმე სხვა წევრის გადასაწყვეტი არ არის მაგალითად რომელიმე მოსამართლეს, სხვა მოსამართლეს რა კომუნიკაცია ექნება ვთქვათ სამოქალაქო ორგანიზაციებთან ან სხვა რომელიმე პროფესიულ თუ აკადემიურ ჯგუფებთან. მოსამართლეს ამისი დამოუკიდებლობა აქვს, ცხადია და შეუძლია სამოსამართლო ეთიკის ფარგლებში თავად მიიღოს გადაწყვეტილება ვისთან რა ტიპის კომუნიკაცია ექნება. ამაზე გვერდიშვილი არ უნდა ღელავდეს ვის როდის ექნება კომუნიკაცია. დიმიტრი გვერდიშვილმა სხვათაშორის კიდევ ერთი საკმაოდ ხმამაღალი განცხადება გააკეთა გუშინ და თქვა, რომ სამოსამართლო კორპუსი გადადის თავდაცვიდან თავდასხმაზე. თქვენ როგორ გაიგეთ ეს გზავნილი? ჩემთვის ბუნდოვანი არის ეს განცხადება. ჯერ ერთი ბუნდოვანი არის იმიტომ, რომ რა მანდატით საუბრობს ამ ბატონი დიმიტრი გურტიშვილი. ბუნდოვანი იყო, ის საუბრობს როგორც ერთი რიგითი მოსამართლე თუ ის საუბრობს როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი. სწორედ ამ ახალი პოზიციის დაკავების შემდეგ მან თქვა, რომ ახლა უკვე გადადიან თავდასხმის რეჟიმზე. უბრალოდ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ამ საკითხზე ჩვენ როგორც ვიცით არ უმსჯელია, მანამდე არ მიუღია გადაწყვეტილებები, მაგრამ არ ვიცი ხო, მაგრამ შინაარსობრივად საერთოდ ეს პრობლემური განცხადება არის, ეს უფრო პოლიტიკური განცხადება არის, ვიდრე სამართლებრივი ან ადმინისტრირების პოზიციონირება, ხომ? ჩვენ რასაც ვისმენთ ბატონი მურუსიძისგან და გრიტიშვილისგან ბოლო დღეებში, უფრო მეტად ემსგავსება არას მართლმსაჯულების სისტემის წარმომადგენლის პოზიციონირებას, არამედ კონკრეტული პოლიტიკური პარტიების განცხადებს, ვორდინგებს, მათი პერსონალური თავდასხმებიც, ხო, ემსგავსება პოლიტიკოსების განცხადებებს, პოლიტიკურ განცხადებებს, ვიდრე პროფესიულ ინსტიტუციის წარმომადგენლის პოზიციონირებას. და ამას აქვს თავისი ახსნაც მათ შორის, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ ჩვენ ვართ მიკერძოებულები და შემდეგ ამას მოაყოლებენ ხოლმე პერსონალურ თავდასხმებს, რეალურად ერთადერთი ახსნა არის ის, რომ მათ არ აქვთ ასევე პროფესიული არგუმენტაციები ჩვენი პოზიციების საწინააღმდეგოდ და ამიტომაც გადადიან უკვე პერსონალურ თავდასხმებზე. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად ვთქვათ საქმეთა განაწილების სისტემაში არსებულ ხარვეზებზე, დისციპლინირებაში არსებულ ხარვეზებზე, ან როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად იმ პრობლემებზე, რაც თუნდაც კონფერენციაზე ნახეთ ყველა მერთად, ხომ? კონფერენცია როგორ ჩატარდა და რატომ ჩატარდა ასე, ამისი არავითარი გამამართლებელი არგუმენტაცია ჩვენ არ მოგვისმენია. ამის ნაცვლად ხედავთ და ვისმენთ პერსონალურ თავდასხმებს ადამიანების მიმართ, ხან ეს შეიძლება ხან ზოგჯერ იყოს ვთქვათ სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენელი, შეიძლება ეს იყოს მედიის წარმომადგენელი და ამით ხდება თითქოს კონტრარგუმენტაციის შემოთავაზება, მაშინ როდესაც ეს უბრალოდ არ არის პასუხი იმ კრიტიკაზე, რასაც ჩვენ ვაჟღერებთ ხოლმე. ევროკომისიის 12 პუნქტიდან ერთ-ერთი ეხება სწორედ სასამართლოს და იქ წერია, რომ თქვათ ხელისუფლების ევალება მიიღოს სასამართლოს რეფორმირების სტრატეგია და გეგმა, რაც პრინციპში უკვე ქართულ მოწმობამ წარმოადგინა და ასევე ამ ჩანაწერში აღნიშნული არის, რომ იუსტიციის საბჭოს წევრები უნდა ინიშნებოდნენ გამჭვირვალედ. ეს არის ევროკომისიის ერთ-ერთი რეკომენდაცია. იმ ფონზე, რომ აი ასეთი ნებათა ღელვა მოხდა სამართლეთა კონფერენციის ბოლო არჩევანს და იუსტიციის საბჭოში ორი ახალი წევრის არჩევას, თქვენ უშვებთ იმის ალბათობას, რომ შესაძლოა ეს პუნქტი, რომელიც ეხება სასამართლოს რეფორმირებას, ევროკომისიამ არ ჩათვალოს საკმარისად შესრულებულად და შესაბამისად გარკვეულწილად ეს პუნქტი გახდეს ბარიერი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესში? მე გამიჭირდება ევროკომისიის გადაწყვეტილებაზე შეფასებაზე წინასწარ საუბარი, თუმცა ჩემს პოზიციას გაგიზიარებთ. გონია, რომ ის პროცესები, რომლებიც ვითარდება ახლა სასამართლოში და მათ შორის მოსამართლეთა კონფერენცია, როგორც აწარიმართა, ნამდვილად ეწინააღმდეგება ევროკომისიის რეკომენდაციებს, სულისკვეთებას, შინაარს. ნამდვილად ეს პროცესები არ გამოირჩეოდა გამჭვირვალობით, არ გამოირჩეოდა საზოგადოების მაღალი ინფორმირებულობით. ამიტომაც ცხადია, ასეთი პროცესები პრობლემური არის ევროინტეგრაციის
კომისიის კონტექსტშიც, მაშინ როდესაც სპეციალურად ნამდვილად აქცენტი ევროკომისიის 12 პუნქტიან რეკომენდაციაში ნამდვილად კეთდებოდა მოსამართლე სასამართლო სისტემის რეფორმაზე, მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმირებაზე და რეფორმის ერთ-ერთი წამყვანი ხაზი უნდა იყოს ის, რომ ეს ინსტიტუცია, ეს ორგანო კომპლექტდებოდეს იმგვარად, რომ საზოგადოებაში, პროფესიულ ჯგუფებში არ რჩებოდეს კითხვები გადაწყვეტილების მოტივაციაზე და იმაზე, რომ რეალურად სინამდვილეში რეფორმირება, რასაც ხვათა შორის თავის დროზე მიშელის შეთანხმება ითვალისწინებდა, ნუ თლიანად შემადგენლობა უნდა დაითხოვონ, თავიდან უნდა გამოცხადდეს კონკურსი თუ როგორ? ხო, ჩვენთვის რამდენიმე ხაზი გადის აქ. აქ შეეხება როგორც შემადგენლობას, არსებულ შემადგენლობას, როგორ უნდა კომპლექტდებოდეს და რადიკალურად არის შესაძლებელი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების საკითხი. აქ ასევე შემოდის მნიშვნელოვანი კომპონენტი. პარლამენტში კრიტიკულად აუცილებელი არის, რომ ხუთი არამოსამართლე წევრი იყოს არჩეული პარტიული ინტერესების მიღმა და როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციურ პარტიებს უნდა ეყოთ გამბედაობა, ძალა და პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ კანდიდატებს დაუჭირონ მხარი მათი პროფესიული უნარჩვევების და კეთილსინდისიერების მიხედვით და არა პარტიული კუთვნილების თუ ლოიალურობის მიხედვით. ასევე საბჭოს რეფორმაზე როცა ვსაუბრობთ, გადამწყვეტი არის ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გადაწყვეტილებები მიიღებოდეს ინკლუზიურად და ვთქვათ კრიტიკულ საკითხებზე, როგორც არის მოსამართლეების დანიშნვა და წინაურება, ანდაც უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების ნომინირება, ეს ხდებოდეს ფართო კონსენსუსით საბჭოს შიგნით და ამისი კარგი მექანიზმი შეიძლება ყოფილიყო 2/3 გადაწყვეტილების მიღება. რეფორმა უნდა შეეხოს მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კომპეტენციასაც. ეს ორგანო დღესდღეობით ფლობს ძალიან დიდ და დაუბალანსებელ ძალაუფლებას და ეს კომპეტენციები უნდა განაწილდეს სხვა სასამართლო რგოლებზე. მაგალითად, თბილისის სასამართლოს თავმჯდომარე მარტივად შეიძლება იყოს არჩეული ამ სასამართლოს მოსამართლეების მხრიდან და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მყოფი მოსამართლე წევრები იმავდროულად არ ფლობდნენ, არ იკავებდნენ სხვა ადმინისტრაციულ თანამდებობებს. ესეც ქმნის ძალაუფლების კონცენტრაციის რისკებს და საფრთხეებს. ჩვენ ყველა ეს რეკომენდაცია გაუზიარეთ თავის დროზე პარლამენტს. გასაგებია, დიდი მადლობა. პრინციპში რაზეც თქვენ საუბრობდით, თქვა და ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არამოსამართლე წევრების არჩევა, ეს პროცესი ახლა იწყება პარლამენტში და ვნახოთ როგორ წარიმართება პროცესი, რასაც თვალს ბუნებრივია მივადევნებთ. დიდი მადლობა. დიახ, დაასრულეთ და დაგემართეთ. ეს დამატებას გავაკეთებ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ. კარგი, ძალიან მოკლედ დავამატებ. საზოგადოებაში ძალიან ბევრი კითხვები არსებობს ამ კანდიდატების მიმართ, უბრალოდ ახალარჩეული წევრების მიმართ, როგორც ბატონი გურიტუშვილის, ისე ბატონი მურუსიძის მიმართ. ისინი ხშირად უწოდებენ ხოლმე ლიდერებს სასამართლო სისტემისას და სასამართლო სისტემას არ ჭირდება ლიდერები, მათ ჭირდება ძლიერი რიგითი მოსამართლეები, მაგრამ არაფერს არ აკეთებენ ისინი ამ ინდივიდუალური მოსამართლეების გასაძლიერებლად. ამისი მკაფიო მაგალითი არის გასული წლის დეკემბრის ცვლილებები, როცა ცალსახად დამაზიანებელი საკანონმდებლო ცვლილებები მიიღო პარლამენტმა, მაგრამ ჩვენ არ გაგვიგია ამ მოსამართლეებისგან პოზიცია. და ბოლოს ასევე ვიტყვი, რომ ბატონ მურუსიძეს წლების წინ აქვს ნათქვამი, რომ თუ კი მის გადაწყვეტილების რომელიმე გადაწყვეტილებაში და მათ შორის გირგვლიანის საქმეში რომელიმე ორგანიზაცია ან პროფესიონალი დადებდა კონკრეტულ დასკვნას, შეფასებას, ხო, როგორ უნდა მოქცეულიყო ის და თუ კი ამას დაასაბუთებდა, რომ ბატონი მურუსიძის გადაწყვეტილება იმდროს იყო არასწორი, ის 42 მუხლის პირი. კი ბატონო, მე უბრალოდ შევახსენებ საზოგადოებას, უბრალოდ შევახსენებ თქვენის ნებართ საზოგადოებას, რომ უფლებები საქართველო მაშინდელმა კონსტიტუციის 42 მუხლმა მოამზადა ძალიან კვალიფიციური დასაბუთებული დასკვნა და ალტერნატიული გადაწყვეტილება. მე ვიტყვი სამ მოკლე გამოსავალს ამ დასკვნას. ჩვენ აუცილებლად კითხავთ, კი ვიცით ეს სამივე მიმართულება, რასაც კი გავაჟერე, უბრალოდ თამთა მოკლედ სამ ძალიან მოკლე ასპექტს გავამახვილებ ყურადღებას და პირობას გაძლევთ, რომ აღარ წაგართმევთ მე დროს. ეს იყო საქმის სააპელაციო სამართლოში ხელახლა განსახილველი დაბრუნება, რაც არ გააკეთა ბატონ მამურუსიძემ. ეს იყო კერძო განჩინების მიღება, თუ კი ისხედავდა, რომ საქმეში იყო დარღვევები თანამდებობის პირების მხრიდან, რომ ამაზე ყოფილიყო შესაბამისი რეაგირება და მესამე მექანიზმი, თუ ამა ესენიც არაეფექტური იყო, შეიძლება ბატონ მურუსიძეს გამოეყენებინა კონსტიტუციური წარდგინება, რომ ის ნორმები, რომელთაც ის ხელმძღვანელობდა, პროცესუალური ნორმები, არ იყო კონსტიტუციასთან შესაბამისი. არც ერთი ეს არ გაუკეთებია. კი ბატონო. ამიტომაც, როდესაც დღეს ჩვენ გვესმის, კი ბატონო, ვკითხავთ აუცილებლად აი ამ კვლევაზეც ბატონ ლევანს, რომელიც ჩვენი შემდგომი სტუმარი იქნება, გურამ იბნაძე, კოალიციის დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის თავმჯდომარე პასუხობდა გადაცემა დღის თემის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო გურა და გემშვიდობებით.